აი ხო, ეს არის, გააცელა. მაიცა? რამდენი დანა აქვს? რამდენი დანა, რამდენიც არის? ბევრია. ეგ არის რა. ეს ბამბუკი იყო. აჰა. აი ეს დანებია და მოდი სიდიდის მიხედვით დავალაგებ ამას. უშნოდ არის. ამას ნეკათისზე იტრიალებენ ხოლმე, როგორც არაფერზე არ იტრიალებენ. რო ათამაშებენ ხოლმე. ესე. ეხლა დანები მე მაქვს. მოდი იცი როგორ გადავა. ამაში არაფერი არ დევს. ამაში დო აი ეს. ამიტომ ეს აქ დავდოთ. დანები ჩემი როგორ მაქვს განაწილებული. არის საავტორო დანები, მაგალითად აი ესა. ეს. ეს. საავტორო რას ნიშნავს? ანუ რაც გაჩუქეს? ანუ რომელიც წარმოებაში არ არის. საავტოროა, როცა ერთი ცალია გაკეთებული. ამ დანების წარმომავლობა ვიცი და აი ამ დანის წარმომავლობა ვიცი, ესეც საავტორო დანა არის და აი ესეც საავტორო დანაა. აი ეს დანები. ნაყიდი ესეც საავტორო, ჰა? არა, ესენი უკვე იყიდება, შეგიძლია წახვიდე და ამნაირ რაღაცა ეს ვარდოსანიძემ გვიფეშქაშა. ხო. ესენი ჩვეულებრივი დანები. მოდი ამ დანებით დავიწყოთ. საავტორო დანებიდან დავიწყოთ. საავტორო არის აი ეს 100 000 გამომწერზე რო ავედი, ერთმა ძალიან მაგარმა კაცმა მაჩუქა. ნახეთ როგორი დანაა. ძალიან მჭრელია და ლამაზია ძალიან. ხო. ეგ 100 000-ია წერ, ჰა? ხო, აი აქ.